რომ ყველა რომაელ მეომარს ჰქონდა ესეთი გლადიუსი. შეიძლება ცოტა სხვანაირი ქონდა კავალერიას. მაგრამ ყველა ვარიანტში მოკლე ხმალი, ამაზე გრძელი ხმლები და მოღუნული და რამე არ იყო. და კიდევ ვიტყვი, იმით იყო ეს ყველაფერი განპირობებული, რომ ახლო ბრძოლაში წყობში იდგნენ, ფარებით მოდიოდნენ და პირდაპირ ჩეხვაზე იყვნენ, ანუ ახლო მოსვლა იყო და მერე ჩეხვა. თან ორლესული აქედან შეგლო იხმართ, იქიდანაც, ანუ რა, ორივე მხრიდან ადვილი სახმარი იყო. ტარი ქონდა ყველას აი ესეთი ორიგინალური, არაფერში არ შეგეშლებათ. ნუ ეხლა ეს მორთულობა თუ მდიდარი იყო, მდიდრული იყო, თუ არა და ნუ ჩვეულებრივი, მაგრამ ტარი ესეთი ქონდა, აქ არაფერი გამოწეული არ ქონდა, იმიტომ რომ ახლო ბრძოლაში და გვერდიგვერდ როცა გეხართ, აქ რაღაცები რო გაუკეთო და ისა შეიძლება გამოგედოს, ანუ თვითონ იარაღს საქმე აკეთებს რა, როგორი საქმეც გეტყვის რომ ესეთი უნდა იყოს იარაღი, შეგეშლება რაღაცებს დაუყენებ, მოკვდები. მერე მეორე უკვე აღარ დაუყენებს და ბრძოლა აყალიბებს თვითონ ხმალს. ასე რომ ხო, კიდე რა უნდა მეთქვა. ამას აკეთებს ერთი კაცი, იმის ლინკი იქნება აი ამ ვიდეოს აღწერის ქვეშ. შეგიძლიათ შეუკვეთოთ რომაელის ტანსაცმელი. ანუ დაწყებული ფეხსაცმელებიდან, ანუ რაც მე მაცვია. ან თქვენ შეუკვეთოთ როგორიც გინდათ, რომელი მებრძოლიც გინდათ. გეტყვით რომ ეს ფოლადისაა, ყველაფერი არის მოქმედი. ხმალიც მოქმედია, ყველაფერი, ანუ შეგიძლიათ წახვიდეთ, ღმერთმა დაგიფაროთ და პირდაპირ ბრძოლაში შეგიძლიათ მონაწილეობა მიიღოთ. ნუ ეხლა რა აღის და როგორ აღის მე არ ვიცი, იმიტომ რომ თვითონ იმ კაცს დაელაპარაკეთ, ძალიან მაგარი კაცია ეს გვათხოვა ჩვენ და ნუ რავი, კიდეც გვითხრა გვერდში დაგიდგებითო. მე აი ესეთ აუცილებლად დაწერეთ, ძალიან გთხოვთ კომენტარებში. საჭიროა თუ არა ესეთი ძველი იარაღების განხილვა. შეიძლება კატაპულტი იყოს, სხვადასხვა მეომრები, რავი, სარაცინები, მონღოლები. დავამზადებთ ეგეთი იარაღს, დავამზადებინებ. ნუ ყოველ შემთხვევისათვის ვიშოვნი რა და ჩავიცვამ და პირდაპირ გეტყვით როგორი ესეც ადვილად იხსნება, პირდაპირ შეგიძლია მოიხსნოთ დატოვოთ. ანუ არაფერი ისეთი არ იყო. სარბენათაც ნუ ხმალზე ხელი უნდა მოკიდოთ, იმიტომ რომ სირბილის დროს შეიძლება ამას ეხტუნაო აქეთ იქით, ნუ აი მას ხელს მოკიდებ და ისე გაიქცეოდით. ბრძოლის დროს. ანუ ძალიან მოსახერხებელი კაი ყოჩაღ რომაელი.